ბლოგინგი 21 საუკუნეში საკუთარი აზრის, შეხედულებისა და დამოკიდებულების გადმოსაცემად საკმაოდ გავრცელებული საშუალებაა. ძირითადად მისი შინაარსი საზოგადოებაში გავრცელებულ პრობლემებს, ზოგად საკაცობრიო საკითხებს და პირად გამოცდილებებს ეხება. ყოველ შემთხვევაში ეს სტანდარტი მანამდე არსებობდა, სანამ გურამ შეროზიამ ბლოგების წერა ქართულ შოუბიზნესში მოღვაწე კონკრეტული პირების შესახებ არ დაიწყო. უნდა ითქვას, რომ ეს კარგი პიარ სვლა აღმოჩნდა, რადგან მას შემდეგ ბლოგერზე ყველა ალაპარაკდა. იყო კრიტიკაც, მუქარაც და მოწონებაც. დღეს გურამ შეროზია ჩვენს გადამღებ ჯგუფს უმხელს, რომ ეს ყველაფერი სწორედ მისი ცნობადობის გასავრცელებლად გამოიყენა. ანუ საწყის ეტაპზე ბლოგი ჭირდებოდა პოპულარიზაცია და ამის საკმაოდ მარტივი გზა იყო ის, რომ ვიღაცის პოპულარობა დამეშიარებინა. ყოფილა ვაღიარებ საწყის ეტაპზე. დიდი ხანია არ ხდება და ეხლა შემეყოლა ემოციური გულწრფელი. მის ბლოგებს თუ გადავხედავთ, დღეს გურამმა მათი შინაარსი რადიკალურად შეცვალა. შოუბიზნესის წარმომადგენლებს თავი დაანება და წერა ისეთ საკითხებზე დაიწყო, რომელიც სოციალურ ქსელში მალევე ხდება განხილვის საგანი. მისმა ერთ-ერთმა ბლოგმა მოდად ქცეული ათეიზმი ჩვენ საზოგადოებაში დიდი გამოხმაურება გამოიწვია. გურამის სახელიც უფრო მეტმა ადამიანმა გაიგო და ბლოგერის თქმით მისი მიზანით სისრულეში მოიყვანა. როგორც გვეუბნება, ამ პოსტის დაწერისკენ მას საქართველოში არსებულმა ძიმე სიტუაციამ უბიძგა. მოდად ქცეულმა ათეიზმმა სადაც ვცადე, რომ გამეკრიტიკებინა ხალხი, რომელიც არცემ სხვის რელიგიურ მწამს პატივს, აგინებს ლანძღავს ეკლესიას და ფეხებზე კიდია სხვისი რაღაც რწმენა და ამან მომიტანა შემრაცხეს როგორც რაღაც ძალიან მუდმი მლოცველად, თუმცა ისიც არ ვიცი რატომ არის ნაკლი და მითხრეს, რომ რაღაცა ბრმად მადიდებელი ფანატიკოსი მორწმუნე ვარ. თუმცა რეალურად ეხა შუაში ვარ და არც იქეთ ვარ და არც აქეთ. რაღაც დოზი ჩემებურად მწამს, მაგრამ ის, რომ ეკლესიას ან მარხვას ან ასე შემდეგ ზიარებას ვცნობდე და ვთვლიდე, რომ ჩემი სულის განწმენდის აუცილებელი საშუალება არ არის, ან შუამავლების გარეშე მწამს. ვერ პოულობ რაღაც ლოგიკას და ზოგადად არ ვეთანხმები, როცა რაღაცის ბრმად უნდა გწამდეს და არ არსებობს არანაირი ლოგიკური საფუძველი. შესაბამისად, ჩემი წარმოდგენა მაქვს მერწე და მგონია, რომ არსებობს ზოგადად არა ინფორმით რაღაცა კაცი თეთრებს ისაც მული წერიანი, არამედ რაღაცა ზებუნებრივი, რომელსაც არც კესი აქვს და არც რაღაცა კონკრეტული ისეთი როლი, რომ ესე აკონტროლებს 7 ბილიონი ხალხი როგორ ცხოვრობს და რას აკეთებს. გურამ შეროზია არათუ პირველი ბლოგერი, არამედ ერთადერთი ადამიანია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში კაცების დისკრიმინაციაზე ალაპარაკდა. იმ ფონზე, როდესაც არაერთი აქცია და მსვლელობა იმართებოდა ქალთა უფლებების დასაცავად. ეს ბევრისთვის მიუღებელი საქციელი აღმოჩნდა, თუმცა თავად ბლოგერი ამბობს, რომ ეს საკითხი დღის წესრიგში მწვავე დგას. გვეუბნება, რომ თავადაც არაერთხელ გამხდარა დისკრიმინაციისა და ბულინგის მსხვერპლი. ვიყავი დიდი ხანი ბავშვობის სტერეოტიპის, ბავშვობის სტერეოტიპების მსხვერპლი, მაგალითად ის, რომ როდესაც მქონდა სხვა სურვილები და მისწრაფებები, ან განსხვავდებოდი ჩემი თანატოლი ბიჭებისგან, ვიღაცებს ფეხბურთი მოწონდა, ვიღაცებს ბირჟაზე ფურთხება, მე მომწონდა დაკვრა ფორტეპიანოზე სიმღერა, დავდიოდი ნოტებით ხელში და ასე შემდეგ და რაღაცნაირად დისკომფორტს გამიცდიდი, რომ არ უგავდი სხვებს და ეს მიქმნიდა და რეალურად სტერეოტიპების მსხვერპლი ვიყავი, იმიტომ რომ ბავშვობიდან უნდა აღიარო სოციუმმა, რომ ისეთი ხარ, როგორიც ხარ. სარიყულობის შეგრძნება მქონდა დაცინვით და რაღაც ესეთი მკვეთრი ბულინგის მსხვერპლი არ ყოფილვარ. თუმცა ბულინგი ქვია პრინციპში ის, რომ განსხვავდების შენი განსხვავებულობა განაპირობებს იმას, რომ რაღაცნაირად სხვა, ცოტა უფრო ისეთი ხარ, ნაკლებად პოპულარული. მოგწონს თუ არ მოგწონს მისი ბლოგ პოსტები, ეს მეორე საკითხია. ფაქტია, რომ ის საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ, განხილვად და კითხვად ბლოგერად ითვლება. ამ რეიტინგს თავად იმ დამსახურებას აწერს, რომ ერთადერთია, ვინც ისეთ საკითხებზე საუბრობს, რომელზეც ხმის ამოღებას ბევრი ვერ ბედავს. ეს საზოგადოებაში გაღიზიანებასაც კი იწვევს და როგორც ბლოგერი გვეუბნება, მისი კრიტიკული ბლოგ პოსტების გამო ხშირად მუქარის მსხვერპლიც კი გამხდარა. გადაც ძირითადად დამუქრებია ესეთი fake პროფაილები, როდესაც ვერ ბედავენ ნამდვილი პროფილიდან მუქარას. და ეს ხალხი ყოველთვის, ანუ რაღაც ესეთ კიბერბულინგის განმახორციელებლები არიან და იმის იქით ვეღარ მიდის მათი ვერანაირი აქტივობა და ვაჟკაცობა. მის მიმართ ასეთ უარყოფით დამოკიდებულებაზე, როგორც თავად ამბობს, ოჯახის წევრებს არანაირი რეაქცია არ აქვთ. პირიქით, მიაჩნია, რომ სწორედ ასეთი მდგომარეობა აძლევს მას შემართებას ახალ თემაზე იმუშაოს. მიიჩნევს, რომ ეს ყველაფერი შურის გამო ხდება და თავად ყურადღებას არ აქცევს იმ ადამიანებს, რომლებიც მისი ლანძღვითა და შეურაცხყოფით არიან დაკავებულნი. მამაცემს არ ადადებს დიდად, ანუ არ აქვს ამ სოციალური ქსელებთან შეხება და არიკვეთება და შესაბამისად ვერც იგებს პრინციპში, არც მოუკრავს, ყური 1000 ერთხელ თუ მოკრავს. დედაჩემი აქტიური მომხმარებელია, მაგრამ ესეთ იმუნიტეტი გამოიმუშავას, თავიდან იყო ის, რომ რაღაც უნდა დაეხოცა სათითაოდ ყველა ცუდი კომენტარის ავტორი
ეხა დედაჩემსაც ფეხებზე კიდია, იმიტომ რომ იცის, რომ უმიზეზო კრიტიკის მსხვერპლები არის კარგი ხალხი. თუ მიზეზე არა ესე გლანძღავენ, ესე იგი ამის გამართლება შეიძლება იყოს, რომ ვიღაცა შენი შურს და თუ შურს, ესე იგი რაღაცა გაქვს ისეთი გაკეთებული, რომ ვიღაცა შეიძლება შენი შურდეს. გურამ შეროზიას ბლოგს თუ ეწვევით, ხშირად გადააწყდებით რჩევებს, რომლებიც ქალებთან, მეგობრებთან და ზოგადად ადამიანებთან ურთიერთობაში დაგეხმარებათ. ბლოგერს არც გრამატიკული რჩევების მოცემა ავიწყდება, თუმცა მხოლოდ ერთეულ პოსტებს ეძლევათ შანსი მოიპოვონ უსაზღვრო პოპულარობა. ერთ-ერთი ასეთია: კაცმა ქალს სექსზე უარი არ უნდა უთხრას. ეს პოსტი სწორედ იმ სტერეოტიპებს ეხება, რომლის მიხედვითაც კაცის მინუსად ითვლება, თუ ის ქალს ინტიმურ ურთიერთობაზე არ დათანხმდება. როგორც ბლოგერი გვეუბნება, ასეთი შემთხვევა მის პირად ცხოვრებაშიც ყოფილა, რომელსაც თუ სასიამოვნო გამოხმაურება მოხოლია. ქალი როცა ამბობს სექსზე უარს, ის აღიქმება როგორც ქართული გაგებით პატიოსან და ქვემომოსელ ქალად. კაცი თუ ამბობს უარს სექსზე, მიუღებელია ქართული საზოგადოებისთვის და ნიშნავს, რომ ან რაღაც პრობლემა გაქვს, ან არ შეგიძლია, ან გეშინია, ან ვაჟიშვილი ხარ, მოკლედ ხშირად ყოფილა და ხანახან საკმაოდ ისეთი, რომ მეგონა, რომ აზემოსული გოგო იყო, ესეც უთქვამს, რომ ხა კაცმა როგორ უნდა უთხრას კარგი გარეგნობის გოგოს უარი და როგორც კაცი, ისევე ქალი, ორივე გვაქვს თანაბარი უფლება, ორივე ან თანხმდებით, ან ამბობთ უარს. ერთ-ერთი, ერთ-ერთი ბოლო არა, მაგრამ ყველაზე მკვეთრად და დამამახსოვრდა იყო რაღაც შემოთავაზება, ვთქვი, რომ ყავს მეგობარი გოგონა და არ ვარ დაინტერესებული მსგავსი ოფერი, ჩათვალა, რომ ეთქობა კარგად, რომ თავაზობ საკმარისად და უცებ ხსნი რაღაც სამსახურში რაღაც ხალხი მადგას თავზე და გავხსენი ჩეთი და ამოხტა რაღაცა ძუძუები ჩეთიდან, ანუ გამომცადა პროვოცირება სიშიშვლით, რომელზეც უკვე რომ ნახავდი, ვეღარ შევიკავებდი თავს მათი შეხედულები. რა თქმა უნდა შევიკავე, ერთი ის რო არისო ხარისხიანი, რაც გამომიგზავნა და მეორე ხარისხიანს რო ყოფილიყო, მან შევიკავდი, მაგრამ იმ შემთხვევაში შესაძლებელი აფერი არისო. ბლოგერთან ინტერვიუს ჩაწერა უსასრულოდ შეიძლება გაგრძელებულიყო, რადგან ბევრი სათქმელი აქვს და მის პოპულარობასაც სწორედ ასე ხსნის. დღეს გურამ შეროზია შეყვარებულია. მისი რჩეული ხატია ჯოხარიძე გახლავთ. რატომ ხჩებით შინაბერები და როგორ გადავჭრათ პრობლემა? გურამ შეროზიას ბლოგის სტუმრობისას მსგავს რჩევებს ხშირად წააწყდებით. ის არც ქართველ დედებს ივიწყებს და არც განათხოვარ ქალებს. მოკლედ, ბლოგერის კალამი ყველასა და ყველაფერს ვნება.